საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მონაცემების თანახმად ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში საგრძნობლად გაუმჯობესდა დემოგრაფიული მდგომარეობა. ამასთან ერთად გასული წლიდან გაუქმდა გადასახადი საბავშვო ბაღებში. ეს სასიკეთო ცვლილებები თელავის ბაგა-ბაღებზეც აისახა. რა პრობლემების წინაშე დგანან საბავშვო ბაღები? ახსაზრდელთა სიმრავლის გამო და რა პირობების დაკმაყოფილება უხდებათ მშობლებს ბავშვის ბაღში მისაღებად? თემით ჩვენი კორესპონდენტი ნათია ნანაშვილი დაინტერესდა. საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მონაცემების თანახმად ჩვენს ქვეყანაში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საგრძნობლად გაუმჯობესდა დემოგრაფიული მდგომარეობა. ამასთან ერთად გასული წლიდან გადასახადი გაუქმდა საბავშვო ბაღებში. სასიკეთო ცვლილებები თელავის ბაგა-ბაღებზეც აისახა. როგორც ჩვენთან საუბარში საბავშვო ბაღების ხელმძღვანელები და მშობლები აღნიშნავენ, ბაღებში იმდენად ბევრი აღსაზრდელია, რომ საწოლები არასაკმარისია. ამიტომაც მათი მოტანა მშობლებს თავად უწევთ. არა აქვს საწოლები, ლეიბები, საბნები. გამოცხადებული იყო, რომ თუ ბავშვებს მოიყვანთ, მოიდან საწოლს, მოიდან ყველაფერს. ნამდვილად არ მაქვს საშუალება, რომ სამივე შვილიშვილის საწოლი მივიტანო. ჩემ სახლიდან მივიტანე საწოლი, კი, ანუ ბავშვისთვის, რომ მოეთავსებინათ, ასევე მივიტანე ჯამჭურჭელი. ხა არის ბაღები, სადაც ნამდვილად არ აქვთ და არ ვიცი რა თუ არ ხედავენ ეს გაერთიანება. მაგრამ არის ბაღები, სადაც არის კარგად თქვათ ბავშვებისთვის ის ნივთები პირველად მიმოხმარები, სადაც ჭირდებათ. საწოლები ყველა ჯგუფში არის, გარდა აი იმ ბაგისა, რომელიც ახლა შემოვიდა. იმიტომ რომ ბავშვები რომ მოიმატნენ, 5-6 წლიანები გვყავდა ჩვენ შარშან და 5-6 წლიანი ბავშვებს არ ვაძინებდით. ამიტომ ყველა საწოლი გადანაწილდა სხვა ჯგუფებში. და ეხა მისაღები რომ გაგვიხდა პატარების ჯგუფი, მათთვის უკვე აღარ იყო. რისი შესაძლებლობაც ჰქონდა თვითონ დაგვეხმარნენ მშობლებიც, რომ შემოეტანათ, რომ პატარები უძილოდ არ დარჩენილიყვნენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ 2-3 წლიანები აუცილებელია, რომ იძინებდნენ. იგეგმება თუ არა არსებული მდგომარეობის გაუმჯობესება და უახლოეს მომავალში საბავშვო ბაღების საჭირო ინვენტარით აღჭურვა? ამ კითხვით თელავის მერიის ბაღების გაერთიანების უფროს ნათია ქარჩაიძეს მივმართეთ. როდესაც მოდის მშობელი და მეუბნება, ოღონდაც ჩემი შვილი მიიღე და მე მოვიტან საწოლს, იგივე მშობელს არ შეიძლება რომ პრეტენზია უჩნდეს იმაზე, რომ რატო შეიძლება რომ საწოლი მიმეტალინა. ძალიან ბევრი გაჭირვებული ბავშვი ყავს, რომელიც მთელი დღის განმავლობაში მშობელს მართლა იმიტო დაყავს, რომ იცის, რომ შეიძლება კარგად იყვებოს ბავშვი და სათითაო ბაღი გავიარეთ, ვის რა საჭიროება აქვს და შესაბამისად დადარდება ეს თანხაზე და თუ გვაქვს ამის საშუალება და სავარაუდოდ გვაქვს უკვე წინასწარი გათვლებით, მოხდება იმ აღჭურვილობის შეტანა, რომელსაც ბაღი მოითხოვს თვითონ და არა ის, რომ გაერთიანება მუთხრას, რომ შენ ამდენი რაღაც გჭირდება. ქარჩაიძის თქმით, საბავშვო ბაღებისთვის გაწერილი ახალი გაზრდილი ბიუჯეტი 2015 წლის იანვრიდან ამოქმედდება. ტენდერის შედეგად კი თელავის 9-ე საბავშვო ბაღი საჭირო ინვენტარით მომარაგდება. მანამდე კი კითხვების შემთხვევაში მშობლებს შეუძლიათ ბაღების გაერთიანების ხელხაზს დაუკავშირდნენ.